დროშას ხელში. მე მეუნე მე არა. შეგეუნები გუშა. მე აბა ამდენი წელიწადი ოპოზიციაში ვარ. 70 კი არ შეიძლება. შენაირები რომ აი მითხოს უცა კარგად. ჰე ბინო კაი ჩემზე გადაწყდე შენ წასვლა და ღმერთთან გაგიმო. შენი დაწვა რა შეიძლებაოდა მე რავიმას აბა დეპუტატობა სიმღერა და იგი რო არ იყო ბატონო. მის ჩოხის წესა ანი უნდა წონდოდა ყველა დეპუტატი. მიცუდა პატრონი ხალა ჩემები მოდი. ვარ 72 წლის ქალი. 2008 წელში სახლი მქონდა ავარიულ მდგომარეობაში. ის არა, შამევიდანი სიმონიშვილის სახელზე განცხადე. განიხილეს, რომ მე მიიღო რაღაცა ხანხა, მე ახლა რამდენი ქონკული მე მაგი არ ვიცი. გამიშვეს კანცელარიაში, ნარგიზი ნიკოლეიშვილი იყავნ მითხა ჩადი დაბლა. არ მომაქციეს ყურადღება, ხომ შეიძლებოდა რომ რაღაცა სამასი მანეთი იყო თუ მაშინ ბუშული იყო, ცოტა იყო თუ რაღაცა იყო, ხომ შეიძლებოდა იმ სახლის რომელი. ახლა თქვენ მეულებით რომელი, ხო, ეს კაი. მე დაგვა ჩვენი ძმნებული აგერ ლევან ნინიძე. დიდი მადლობელი ვარ ამასთან. ავიღავის სახლში. ჩემი სახლის სულ ავარიულო კი ბატონო. მიწის იგი არის, რა ქვია, დაზიანება არის, ფუშტება ჩვენი გზაი მიწისა ხოხავს მიწა და ის მე თქვენ ამაში გადანაშაულეთ მე როცხა საიგი მიწა მიდის, მოძრავია და მიდის მიწა, ხო? და ინგრია ოჯახი. ჩემს გარდა რამდენი? მე ხის სახლი მქონდა, დამენგრა. დიდი მადლობა კიდო ღმერთს რომ არ ვიყავი განცირული და გადავჭიმ სახლიდან, მაგრამ 3000 მანეთი რო იქედან ნახე, რომელიც მე მარჩენდა. ის როხები იმის ცოდას რას